ევროპა შეიცვალა თუ ქართული ოცნება? აი გიავალსკი ამბობს. ჩვენი საგარეო კურსი არ შეცვლილა. ევროპა შეიცვალა. მოდი ფაქტებით ვნახოთ. ქართულმა ოცნებამ თავად განაცხადა, რომ 2028 წლის ბოლომდე დღის წესრიგში არ დააყენებს ევროკავშირთან მოლაპარაკებების გახსნას. უარი თქვა ევროკავშირის საბიუჯეტო გრანტებზე. რა გამოდის, მიმართულება არ შეგვიცვლია, უბრალოდ ევროპისკენ გზა შარშან 4 წლით დავაპაუზეთ? შეგახსენებთ კიდევ ერთ ფაქტს. ევროპულმა საბჭომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი 2023 წლის 14 დეკემბერს მიანიჭა, იმ პირობით, რომ მათ რეკომენდაციებს შეასრულებდა. ამ პირობების შესახებ არც დღეს გაგვიგია და არც გუშინ. წლებია ამას ითხოვენ. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ერთ-ერთი მთავარი მიზანი ამ დიდი კამპანიის, ამ გლობალური კამპანიის გახლავთ საქართველოს ომში ჩართვა. რომ აი ასე არ ერევიან წყალებში უცხოური ქვეყნის წარმომადგენლები საქართველოს შიდა საქმეებში. ოცნებამ ევროპისკენ სვლა კი შეანელა, მაგრამ დააჩქარა რუსეთისკენ მიმავალი ნაბიჯები. მიიღო ისეთი კანონები, რომელზეც ევროკავშირი და დასავლელი პარტნიორები პირდაპირ ამბობენ, რომ ეწინააღმდეგება ევროპულ ღირებულებებს. გადაწყვიტა დამოუკიდებელი მედიების დახურვა და შეზღუდვა. გააძლიერა ევროკავშირის დემონიზაცია, ბრალდებების შანტაჟზე, ომში ჩათრევის მცდელობასა და ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევაზე. და ფაქტობრივად დაივიწყა კონსტიტუციაც, რომელიც ხელისუფლებას პირდაპირ ავალდებულებს საქართველოს სრულ ინტეგრაციას ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. ევროპა არ შეცვლილა, მისი ღირებულებები დღესაც იგივეა. დემოკრატია, კანონის უზენაესობა, დამოუკიდებელი სასამართლო, თავისუფალი მედია. ევროკავშირს ჩვენგან არასდროს მოუთხოვია ის, რასაც ოცნება და მათი პროპაგანდისტები აბრალებენ. კაცების გათხოვება, ქართველობის დაკარგვა. გვეუბნებიან, რომ გააუქმეთ ეს კანონი. თუ უნდა გავაუქმოთ, ანუ ამის საპირისპირო უნდა იყოს დაშვებული. უნდა დაშვებული იყოს ქორწინება კაცსა და კაცს შორის, ქალსა და ქალს შორის. ანუ ეს არის მოთხოვნა. შეიცვალა ქართული ოცნების ტონი, ნაბიჯები და მიმართულება. შედეგად მივიღეთ პუტინთან მდგარი კობახიძე. არა და 2022 წელს ვოლსკი თავს იწონებდა. ქართული ოცნების ლომის წილია იმაში, რომ საზოგადოების 85% ხარს უჭერს ევროინტეგრაციის პროცესსო. რეალურად რაც შეიცვალა ოცნების რიტორიკაა. გავიხსენოთ მხოლოდ ეს. ჩვენ გვინდა, რა თქმა უნდა, გახდეთ ასეთი შემოbrunებული ევროკავშირის წევრი და არა ესეთი ევროკავშირის წევრი, როგორცაც ხედავთ დღეს. ახლა წარმოიდგინეთ, ადამიანს წლებია უნდა საქართველოში ჩამოსვლა, მაგრამ თან ამ ქვეყანას ლანძღავს, არ ემორჩილება წესებს, ყველაფერს აკეთებს, რაც ამ ქვეყნის პრინციპებს ეწინააღმდეგება და ბოლოს ამბობს, ეს ჩემი ბრალი არ არის, საქართველოს შეიცვალაო. ზუსტად ასე ცდილობს ქართული ოცნება საკუთარი დანაშაულის სხვაზე გადაბრალებას.